წაგო, არა, ოთხი თამაში და ხრივე წაგო, მე ხუთი თამაში და ხუთივე მოვიგე. ასე იყო ზუსტად. აუ. არა, ნახო. აჰა. ეს ორი თამაში ჩემი იყო. ხო თუ არა? ეს მაყურებელს ჩვენ რომელ ტურში ვართ? ვართ მეოთხე ტურში, მესამე გადავდივართ მეოთხე. ანუ სულ რაღაც ერთი თასი დარჩა. ერთი თასით. ერთი თასი და მეოთხე ჩვენ არენაზე გველის ვართ. მეოთხე ამბავი. და უკვე ძალიან ძლიერი ხო მეტოქეები ყავს. ხო გიცი მეოთხეს და მეც ვყავ და ანუ ხოგია მეოთხეს. მინიონების არმია. ხო. და ყავს ძალიან სუსტი ჯარი. აი ნახეთ. მაგრამ ძლიერი მოთამაშეები ვართ. <laughs> კი, მსგავსი. მართლა ბრძოლას მე. <coughs> ახლა განახებთ როგორ უნდა იბრძოლოთ Clash Royale-ში. და ეს არის სერიოზული ნამდვილი ბრძოლა. <laughs> ნუ ჯერ იღებთ პრინცს და ატანთ მუშკეტერს. რო ასე უნდა განხორციელდეს და მერე ისევ გობლინები. იმედია შეტევას არ გააკეთებს, მაგრამ აკეთებს სამწუხაროდ. ო, კარგი დაიცვავს. მეტოქე კარგია. ო! აა ნაწილი. კარგი ნასროლი გააკეთა. ბომბის სკელეტონმა თუ რა როგორ ქვია. წვრილიანი მინიონები თესლია. <laughs> ნაღდი იმენა. სამ ტყვიაზე კვდება. სამ ტყვიაზე? სამ ტყვიაზე? სამ ტყვიაზე კვდებაო. ტყვია არა, ბრატ, ეს არის ზე არჩერ. არა, The Prince and P.E.K.K.A. ო, რა. ოკეი. მე ვინ. Wow. It's amazing. It is amazing. წავიდა. მიდი პრინცი დატყდი. არა შენი არ არის პრინცი. ჯიში. ეს იმედია მოგებით დამთავრდება. თუ მოვიგეთ ძალიან დიდი სიხარული იქნება თუ არა. ოუ! უფრო ცოტა ცოტა. ოუ, დარხევა გვაქვს. მაგარი. ჩიკ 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 ლატა ჩიკ ლატა. Motherfucking yeah. Yo bitch. Yo bitch. Yo bitch. პეკა შენ საქმეს მიხედე შეჩემა. გენაცვალე. აი ოთხტურიანმა როგორ მოუგო. ოუ, ჯერ არ მოგვიგია. მიდი. ერთიც ვერ აგიღო. მაგარია. ასე უნდა თამაში. ჩემი თამაში დაინახეთ. 31000 პლუსი. <coughs> როგორ უნდა ითამაშოთ? გადავადით მეოთხე არენაზე. პეკაც ყავს, ჯერ არ ყავს ანუ შეიძლება გაიხსნას. ხო, ანუ მეოთხე არენა. 30 წუთი. ე აქ რაღაცა გაგვიხსნა. ანუ ვოუ, ერთი უფრო კარგია ჩვენთვის. იმიტომ რომ საერთოდ არ გვაქვს. ნახეთ როგორი თამაში იყო. ანუ ძალიან დაძაბული. განახებთ ახლა წინა თამაში. ამის წინა ანუ რა. რაც ახლა ვითამაშეთ. ძალიან ძლიერი შეტევა იყო მათიდან, მაგრამ მოწინააღმდეგე ძლიერი გვყავდა ახლა სერიოზულად. მაგრამ დამარცხდა. ჩვენიდან. ანუ ისევ ეს ჩემი შეტევა იყო. და სერიოზულად გაგვიმკალავდა, მაგრამ რა თქმა უნდა მოგებით დავასრულეთ ჩვენი თამაში. ანუ დავსრულე ანუ და მაგიტო ძალიან ანუ დავიძაბეთ ამ და მერად მოვიგეთ. მოვიგერიეთ უბრალოდ. ასეთი შემოტევით ბევრი ერი გვაქვს. ეს მგონი ჩემი შეტევა არაა. თუ აა ხო ეს ჩემი შეტევა. ხო ახლა შანსი გვაქვს ქონდა უბრალოდ. ანუ ხედავთ. ეს რა არის? რა ქვია ბიჭო? თესლა. ხო, თესლას ამზადებდა თუ ინფერნო ხო? მაინც ინფერნო. ინფერნო ტავერი. თესლა, თესლა ინფერნო სერიოზულად. ო, ახლა. ხარ, ხო მაგარ დამძრევაშიექ რა საქმე. იმედი არა მას არ ადრებს. დადო, დადო და მაინც მომიგებს, არა? ხო არა, რა უნდა დადოს მე? ახლა მე ვავსებო რა იცი? მინიონები და კაროჩე პატარა რაღაცები და გობლინებს ვაყრე. всё მოვიგე ეს ხო. კაროჩე. აჰა, ესე ასე გადავრჩით და მოვიგერიეთ ახლა ჩვენ ერთადერთი რაღაც უნდა გავაკეთოთ. ახლა რაც წუთია უკვე ვიღებთ. ხო. ახლა რაც გვაქვს, ანუ ჩესტები რა. რაც ჩესტები გვაქვს, ყველა ჩესტი უნდა გაიხსნას და რამე ძლიერი თუ შეგვხდება, იმ შემთხვევაში ვიბრძოლებთ. თორე ანუ ჯარია. შემდეგ გადაღებას გაჩვენებთ რა, როგორ გავხსნით. ახლა ანუ ძლიერი როგორ გითხრათ, ძლიერი არმია არ გვყავს და კარგი თამაშით ვიგერიებთ და ხალხს. ხო. სხვებს რა. ანუ როგორც გითხარით, კარგად ვთამაშობთ, თქვენც ხედავთ ამას და ეს პირველი დღეა რაც ვთამაშობთ და ხო, პირველი დღეა რაც ვთამაშობთ, ზუსტად დილის 5 საათიდან ვთამაშობ და უკვე მეოთხე არენაზე ვართ. როგორც მეოთხე ტურზე ვართ, მეოთხე ტურში და ძალიან სუსტი ხალხი ყავს, ანუ არმია და ვცდილობთ ახლა რომ გავაძლიეროთ რამით მაინც. გარვით. დღევანდელი ვიდეო ამით დამთავრდება, ნახვამდის მომავალ.